ანუ ეს რა არის, რომ მომოცინდეს, ხო? ხო, ესე რო არის. მე ესეთი რამე არ მიჭამია. ეს დედა მაგარია? კი. ებრილია? ეს ვერ წერეზო. აი ესა წერო. აი ეგრე, გაიხედე ხოლმე კაია. მოკლედ, რა მინდოდა მეგობრებო და ძმებო მეთქვა რა. აი ესეც შეიძლება კი ბორჩქალები დავიჭერით რამოდენიმე ცალი. ეხლა მთელ ბუნწი წიაღზე 10 კილოს კი არ დავიჭერით, მაგრამ რაღაცა დავიჭირეთ, რაღაცა, ნუ 5 თუ 6 ცალი თუ 10 ცალი, არ ვიცი რამდენი ეხლა და აი იმ ტბაში აგე რა თუ ჩანს. ეს ტბა არის საკმაოდ დიდი რაღაცა რა, ნაპირშია გამოსულიო, როგორც იმან თქვა. ჩვენმა მეგზურმა და რახან დავიჭირეთ რამოდენიმე ცალი, ნუ დავკმაყოფილდით ეხლა. ცივა, ყინავს თუ რაღაცა, ეხლა ჩვენი მიზანი არ იყო რომ ბევრი ის და ბევრი კი ბორჩქალა დაგვიჭირე. ეხლა ამაღამ გადავათენებთ როგორ რაღაც და დილით მაგ იმას რა ქვია, კიბორჩხალებს გავაკეთებთ და რამოდენიმე აი ესეთი ჯიში სოკოც ვიპოვნეთ ტყეში და მაგასაც მოვამზადებთ. მაშ ეხლა წავიდეთ და გავაკეთოთ, დილას დაველოდოთ და გავაკეთოთ ეგ ჩვენი ნანადირევი. გამოვთე?.